ტანიკა საჯაიასთან უნდა გადავინაცვლოთ, როგორც ვიცით, უბნიდან დამკვირვებლები გააძევეს. ნიკა დაგვიზუსტებს ამ ინფორმაციას და გვეტყვის დეტალებს. დიახ, დავაზუსტებ, რომ ეს საუბარია ერთ დამკვირვებელზე, რომელსაც დაატოვებინეს უბანი და აღსანიშნავია, რომ ეს შემთხვევაც დაფიქსირდა გლდანის მე-60 უბანზე. შეიძლება ვთქვათ, რომ გლდანის რაიონში დილიდან ეს უბანი გამოირჩევა ხმაურით და როგორც წესი აქ დაპირისპირება ან ხმაური და საარჩევნო პროცესის შეფერხება ხდება მაშინ, როდესაც ადგილზე ჩნდებიან ეგრეთ წოდებული მობილური ჯგუფები მართველი პარტიისა, რომლებიც შემდგომ უკვე იწყებენ ხმაურს. ქალბატონი ნანა ტალალაშვილი არის ჩემს გვერდით, რომელსაც დაატოვებინეს უბანი. როგორც ჩვენ გვითხრეს, ეს მოხდა მაშინ, როდესაც თქვენ სამტრედიაში რეგისტრირებული ამომრჩევლები არ შეუშვეს. რა მოხდა, როგ გითხრათ და რა განგემართეთ? კი, პირველად არ შეუშვი ორი სამტრედიელი, რომელიც გავაბრუნე უკან, ანუ რომელიც არ იყვნენ ჩვენს უბანზე რეგისტრირებული. რა თქმა უნდა, მე ჩემოვალებას ვასრულებ და ვაკონტროლებ, კითხულობ, რომელ კორპუსში ცხოვრობენ, არიან თუ არა ჩვენი ამომრჩევლები მე-60 უბნის და ეს არ მოწონდათ მათ. ამ დროს წინა დილით, როგორცა დაიწყო არჩევნები, შემოვიდა შალვა კუჭაშვილი და იწევდა კახა ალადაშვილზე, რომ არ მოეწონა, რომ ჩვენ ასე ყველაფერს ვაკონტროლებთ, რომ საჩივარი დაგვეწერა და ვაშველებდით ხელით, რომ იტყვიან. თავმჯდომარემ, ქალბატონმა ქეთიმ დაატოვებია უბანი ამ შალვა კუჭაშვილს, ანუ გააძევა. და რამოდენიმე ხნის მერე დაბრუნდა ეს შალვა კუჭაშვილი ისევე და ანუ ჩემზე ჰქონდა აქცენტი გამახვილებული, რომ მე რატო ვამოწმებ ასე ყველას, რომ უკან გავაბრუნებ, რომელიც არ არის ჩვენი უბნის ამომრჩეველი, აბა მე ეგ მოვალეობა მაქვს, რომ გავაკონტროლო, ხო? ხო, და მე არ მწონი არც პროსტინა მაქვს მოფარებული და არც ადიელაში ვარ ჩავარდნილი, ჩამძრალი. მე ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტიის წარმომადგენელი და ვალდებული ვარ, რომ გავაკონტროლო და იყოს. თქვენ საარჩევნო ბეიჯიც გაქვთ თან და იცით რა მაინტერესებს? ახლა ვეღარ აგრძელებთ უბანზე? არა, ვაგრძელებ, ოღონდ სხვა უბანზე ვაგრძელებ. მე-60 უბანზე შეგეს? 61 უბანზე შეგდო. რომელიც? კი, მაგრამ მათ არ მოსწონთ, ჩვენ დავწერეთ უკვე რამოდენიმე საჩივრები და მე თავმჯდომარე ეს ხოლმე ეს პიროვნება, რომ დაბრუნდა კუჭაშვილი, რომ ეს იგივე დებოს ატეხავს ქალბატონო ქეთი და ძალიან გთხოვთ, მიხედეთ თქო. ამ ქალბატონმა ქეთიმ, რა თქმა უნდა, უთხრა, რომ დაეტოვებინა უბანი, მაგრამ დაუძალიან და აი ასეთი ძალის მოქმედებით უნდათ, რომ შეინარჩუნონ ყველაფერი, ხო? და არაფრით არ დატოვა, პირიქით იქით დაუწყო ყვირილი, რომ მე გავეძევებია უბნიდან. რა უფლება აქვს ვინმე შემოსულს, თუნდაც წარმომადგენელს კი არა, ოცნების წარმომადგენელს, რომ ასე კონკრეტულად კი არ უბძანებდა, დაახპიროდა იმ ხელახმით, რომ გინდა თუ არა დამეტოვებია უბანი? მე ვეცდები სიტუაცია და რა თქმა უნდა დამატოვები ეს უბანი, მე კი გადავალ სხვა უბანზე, მაგრამ აი ეს კონტროლი, რომელსაც მე ვაწარმოებდი, ძალიან არ მოსწონდა. კი ბატონო, ვეცდები, გავესაუბრო უშუალოდ კომისიის თავმჯდომარესაც და ალბათ მისგან მოვისმენთ უმეტეს წილად პასუხს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა და რის საფუძველზე დაატოვებინეს უბანი, როგორც თქვენ მოისმინეთ ეს ადამიანის საუბროს, რომ ის უბრალოდ კანონ დარღვევას დიახ, გავლილი მაქვს რეგისტრიც, გავლილი. გავლილი მაქვს, ქალბატონო, რეგისტრაცია. თქვენ არ გინახიათ, ეგ იმას არნიშნავს, რომ არ გამივლია. ვეცდები ქალბატონი ქეთი ვნახო, რომელიც ადგილზეა და გავესაუბრო, იმიტომ რომ მისი პოზიცია ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. ქალბატონო ქეთი, უკაც რავად გოდის ვიხდი დამკვირვებელთან დაკავშირ, თუ შეიძლება რომ გამოხვიდეთ მაშინ, გომობძანდეთ, იმიტომ რომ დამკვირვებელი აცხადებს, რომ დაგვატოვებინეს უბანი მაშინ, როდესაც ჩვენ დარღვევას ვაფიქსირებითო. რა იყო ამის მიზეზი? თან რომ გავიდეთ გარეთ, გასაგებია, საუბრობთ და გავდივართ. თან არ გვინდა დახმარება, მადლობა. რატომ დაატოვებინეთ დამკვირვებელს? უკან აბრუნებდა ამომრჩევლებს და მას აღარც ამის უფლება. თუმცა როგორც ამბობდნენ, ეს ამომრჩევლები არ იყვნენ ამბობდნენ. ხო და ამაშია საქმე, ჯერ თავმჯდომარეს უნდა შეეკითხო, იმიტომ რომ გამოკრულია, რომელი უბანი და რომელი გვეხება, ხო, ჩვენი ვინ არის. ამიტომ ჯერ ჩემთან გადაემოწმები და მე გააბრუნე. თუმცა თუ კი მან დარღვევა ნახა, ხო შეგე. მაგრამ ჩემთან უნდა იმას გადაგემო, თქვენ ვერ გადაამოწმე. არ უთქვამს ჩემთვის არაფერი. არა, არ უთქვამს, მსგავსი არც საჩივარი. მაგრამ საქმის კურსში არ ყოფილვარ. და ამიტომ თუ სანამ ცოცხალი ვარ, ჯერ ჩემთვის უნდა ეკითხა.
იქნებ ჩემი ამომრჩეველი იყო, მე ხარ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი გააბრუნა უკანა, მე არ ვიცი რომელი ვარ. მაშინ რატომ დაატოვებინეთ მას უბანი, თუ კი ჯერ არ გაქვთ გადამოწმე? გადავამოწმე, გამოიწვია ძალიან დიდი კონფლიქტი და ხელი შეუშალა ამომრჩევლებს მის მიცემაში. ამ ქალბატონმა სხვა მარავი. კონფლიქტი შევიდა, ხელი შეეხო კიდევ სხვა. კიდევ მასალებიც არის, რომელსაც კი ბატონო. არ მომს ამის დრო არ მაქვს. კარგით, გასაგებია. მაშინ მაყურებელმა რომ გამოიტანოს კაც დასკვნა, თვითონ ალბათ უკეთესი იქნება და თუ გვეძლევა შესაძლებლობა, ნახოთ ის ვიდეო მასალა, რომელიც საარჩევნო უბანზე გადაიღეს მაშინ, როდესაც დამკვირვებელს დაატოვებინეს ტერიტორია. არ გააძევოთ, ეს არის ყველაფერი ყვილი. ყვილი, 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 ყველაფერი. ყვილია, ტელევიზიებში ამით გადავცემ ყველაფერი. ყვილი. აი, აი, შაკო კუჩაშვილი. ყვილა გააძევებენ. შეურაცხყოფა უმატებს. თავმდებარე ვიდან. ვითარდებოდა მე-60 უბანზე მოვლენები მას შემდგომ, როდესაც ადგილზე კიდევ ერთხელ გამოჩნდა მართველ პარტიის მხარდამჭერი შაკო კუჭაშვილი და რომელსაც ადანაშაულებენ მიზანმიმართულ პროვოკაციაში, როგორც მოისმინეთ და როგორც ამბობენ, მისი მთავარი მიზანია რომ გაუშვან დამკვირვებლები, რომლებიც უბანზე აკვირდებიან იგივე ამომრჩევლებს, ან შეიქმნას გარკვეული პრობლემა. რაც შეეხება ხმის მიცემის პროცედურას, შეფერხება ფიქსირდებოდა, თუმცა ამჟამად მე-60 უბანზე, სადაც დღეს რამდენჯერმე იყო უკვე ხმაური, შეიძლება ვთქვა, შეულების ამბები მიმდინარეობს და მოქალაქეები რეგის დაცვით უკვე ცდილობენ შევიდნენ შიგნით და დააფიქსირონ თავიანთი შეხედულება და მისცენ სასურველ კანდიდატს.